საქართველოში პირველად ხის კენწეროების ბილიკი მოეწყობა, იგი ლაგოდეხის ნაკრძალში განთავსდება. ხის კენწეროების ბილიკის პროექტი გერმანულ-ჰოლანდიურმა კომპანია City Forest-მა მოამზადა, რომელიც ევროპის წამყვან ქვეყნებში არქიტექტურა-ურბანიზაციის მიმართულებით მუშაობს. სააგენტოს ინფორმაციით, ხის კენწეროების ბილიკები მოიცავს კოშკურებს, საჰაერო ბილიკს, ხიდებს, საგანმანათლებლო და საინტერპრეტაციო ინტერაქტიულ პორტალებს. მსგავსი ბილიკები მხოლოდ მსოფლიოს წამყვან ეროვნულ პარკებში არის. ბილიკი წინასწარი გათვლებით ერთი წლის განმავლობაში 60,000-დან 100,000-მდე ადამიანს უმასპინძლებს.